ახალგაზრდა ბიდენ ნარკოდამოკიდებულება ფსიქოტროპული პრეპარატების მიღების გავრცელება ამ თემაზე დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დღეს კონფერენცია გაიმართა. ორგანიზატორებმა მოწვეულ სტუმრებს პრეპარატის გავრცელებაზე ვიდეო კოლაჟი აჩვენეს და ახალგაზრდებში ნარკოდამოკიდებულების აღმოფხვრაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე სიტყვით აჭარის ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე გამოვიდა. ლევან გორგილაძის განცხადებით ფსიქოტროპული პრეპარატების მიღების აკრძალვაზე სამინისტრო უკვე მუშაობს და თემის ინიცირება საქართველოს პარლამენტში მოხდება. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდა პოეტების პოეზიის და აჭარის ხალხური ხელოვნების სკოლის მოსწავლეთა ნამუშევრების გამოფენაც მოეწყო. ორგანიზების მიზანი ხელოვნების გზით ახალგაზრდების დაინტერესებაა. კონფერენცია საინიციატივო ჯგუფ ბათუმი რეპრეზენტის ორგანიზებით გაიმართა. ძალიან საინტერესო სახის შეხვედრა იყო. ეს თემა ნამდვილად აქტუალურია ჩვენს ახალგაზრდებში, ნარკომანიისა და ალკოჰოლიზმის წინააღმდეგ ბრძოლა. საჭიროებს ჩვენი ახალგაზრდობა და ჩვენი საზოგადოება ამ პრობლემის შესახებ მნიშვნელოვანი წვლილის მიღებას, რადგანაც ძალიან მომრავლ და ამ ბოლო დროს ჩვენ საზოგადოებაში. კარგი იქნება თუ ესეთი შეხვედრები უფრო ხშირად იქნება. ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს ზუსტად ამ საკითხზე, რომ მოახდინოს ინიცირება, აღმასრულებელი ხელისუფლება არ არის უფლებამოსილი შეცვალოს კანონი. შესაბამისად უნდა ეს განიხილოს პარლამენტმა და საკანონმდებლო ორგანოებმა უნდა მიიღონ შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში, რომ ეს იყოს არასისხლის სამართლის კოდექსით დასაგებია, ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსით იყოს დაშალი. დღევანდელი კონფერენციის მიზანი იყო ახალგაზრდებში უფრო მეტი ალტერნატივის შემოტანა, რადგან დღეს ძალიან დიდია იმის მაჩვენებელი სტატისტიკურად, რომ ახალგაზრდები ძირითადად ნარკოდამოკიდებულებისკენ არიან უფრო გაღრმავებულები. დღევანდელ კონფერენციაზე იყო ასევე წარდგენილი შემოქმედებითი საღამო, პოეზიის საღამო, ასევე ტრადიციული სამოსელის პრეზენტაცია ჰქონდათ შესაბამის ორგანოებს.